გაცვეთილი თემები დაივიწყე რაც ცუდია ყოველი. მოგიტანე ნახე ქრიზანტემები მე სიყვარულს მხოლოდ შენგან მოველი. ვეკუმშება უნისონში გულები ნუგაშინებს მოსისინეენები. არ დაჭკნება ჩვენი გრძნობა ულები დაჭკნებიან მხოლოდ ქრიზანტემები. ოთხი კრებული. Არის ერთი კრებული რომელმაც ასევე მიიპყრო ჩემი ყურადღება. Უაზრო ლექსები მოგრძელებული სათაური არა. Ლექსები, რომელსაც თავად კითხულობს. ლექსებს, რომლებსაც კითხულობენ მისი მეგობრები. Საერთოდ ამბობენ დააძალესო. მეუღლემდე ძმა მითამაშა და ასევე მისმა ერთმა მეგობარმა, რომელიც ჩვენთან სტუმრად არის დღეს სტუდიაში და მოგვიანებით ვისაუბრებთ ამაზე, მათი თამაშეს ძალიან დიდი როლი იმაში, რომ საერთოდ მის მიერ შექმნილი წიგნების კრებული გამოსულიყო. ეს არის ნიკო გომელაური, რომელიც სტუდიაში ჩვენთან მოვიდა იმისათვის, რომ ბევრ კითხვას უპასუხოს. Და მათ შორის არის ერთი მთავარი კითხვა. Აღარ დამრჩა გული ღვიძლი, მაგრამ მაინც ვიბრძვი. Აღარ დამრჩა ტვინი ფილტვი, მაგრამ მაინც ვილტვი. Აღარ დამრჩა ნერვი ღერი, მაგრამ მაინც ვღერი. მაგრამ მაინც ვქაჩავ, რადგან ერთი რაღაც დამრჩა. Რა არის ეს ერთი რამ? ნიკო გომელაური პოტკეს თავი. მივესალმოთ. ნიკო გომელაური სტუდიაში. ხარი როგორ ხართ? კარგად. ძალიან კარგი, კარგად გამოიყურებით. მადლობთ. ლექსების წერის ხასიათზე ხართ? კი, აბა. და წერთ ლექსებს. მე ვიცი რომ რამდენიმე დღეში გამოთქვენი ახალი კრებული. ორ კვირაში. რას დაარქვეთ ახალ კრებულს? ძალიან მარტივად, ახალი ლექსი. საინტერესო არის იმ ხრივ რომ შევასრულ 20-25 ლექსი და იქნება ნიკო გომელაური ახალი ლექსი წიგნი პირველი. Мере цигни მეორე, цигни მესამე, а ეს 20-25 და სადღაც 4-5 რო დაგრავდება, მერე ერთიანად დიდ ციგნად. მე წავიკითხე თქვენი ერთ-ერთ ინტერვიუ, სადაც წერთ რომ ამ ახალი ციგნითო მკითხველი სხვა კუთხით გამიცნობსო. ხო, ალბათ, იმიტომაც ახალი ლექსი და არა უბრალოდ ახალი ლექსები. ახალი ლექსი. არ ვიცი, მგონია რომ რაღაცები შეიცვალა ჩემს. რა? არ ვიცი რა, ну რაღაც ახალი თუნდაც ხელწერა შეიძლება. შეიძლება მე მწარედ ვწდები და არაფერიც არ შეცვლილა. ჩემთვის რაღაც ახალ-ახალი აღმოჩენებია. შეგიძლიათ ახალი ხელწერით ერთი ლექსი, მოდი ერთი ლექსი დავიწყო და მე საუბარი გავაგრძელოთ. მღვდლებმა მითხარით, ან წარმართებმა, რამე მართება? რამე მართება? ტყუილი ნეტავ რას მემართლება? რამე მართება? რამე მართება? გული თავისით არ იმართება? რამე მართება? რამე მართება? სული დამისხამს, ტვინი დათრება? რამე მართება? რამე მართება? რად გამიტაცეს ცრუმი მართვებმა? რამე მართება? რამე მართება? უსახურობა სახეს მართმევდა? რამე მართება? რამე მართება? ალბათ თავდახრა უფრო მართებდა? რამე მართება? რამე მართება? ბედი ბედავდა, სად არ მართრევდა? რამე მართება? რამე მართება? რამე მართება? რამე მართება? მაინც თავისით წარიმართება. მადლობთ. მადლობთ. უნდა აქვე მინდა გითხრათ, რომ არავითარ შემთხვევაში ფატალისტი არ ვარ და პირიქით. ეს უბრალოდ ისე მაინც თავისი წარიმართება, ისე ლექსმა მოიტანა, თორე მე მგონი რომ მაინც ჩვენ ყოველი ჩვენგანი ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების და ბედის წარმმართველები. მაგრამ მაინც ვილტი, მაგრამ მაინც მღერი, მაგრამ მაინც ქაჩავ, რადგან ერთი რაღაც დამრჩა. რა დამრჩა? მაშინ ხო ვიტყოდი პირდაპირ დავწერდი და სწორედ დამაინტრიგებლად დავტოვე ეგრო ყველას. თავისი ვერსია ქონდეს. მამა,
Мама 4 წლის ვიყავი პირველად რომ ნახე მიმაგრებაში გამოუშვეს მანამდე ციმბირში იყიდას როგს პოლიტიკურზე არიჭდა ასეთი ბედნიერება მე ვინ მომცა აფერისტობის მუხლი დააპატიმრეს აფერისტი იყო მართლა ცაბავინ მაღალი აზარტით სავსე თვალები ციმბირის ცხელი თოვლივი და ცივი მზით დამწვარი უზარმაზარი ხელები იღლიეში ამუდოდა ამიყვანა მეგონა ცას მიმარტყვენებდა თავს ამობეს სიმაღლის ამის შემდეგ ეშინიათ მართალია ალბათ მე ეგრე მგონია ყოველ შემთხვევაში Taro amiqvanat ana amagdo da isdas magali iqo da ro amagdo damiqirat sheloba ars damiqirat khshirat ixsenebt leks uzqnit khshirat tsert amaze mamaze khshirat saubrobt tavisufat qobit mis tskhorebis shesakheb bankostan mis urtiertobebze dra ars dasamali mis dra dasamali saertot adamianebs mashina akt rodesats რაღაცა ცხვენიათ და მე არ მცხვენია, ახლა მის მაგიურად მით უმეტეს არ მცხვენია და მას იმდენი კარგი თვისება ქონდა რომ ეს რომ ბანკ არც თამაშობდა რა მოხდა რა. მაშინ არ შეიძლებაოდა ახლა ახევარი თბილისი თამაშობს და ნამდვილად. თქვენ აქვე შემდეგ აგრძელებთ რომ ჯეჯი ჯეჯიკო ჯე. მივესალმოთ ჯეჯის. Niko შვილი, რომელსაც ქვია Nikos მამის სახელი. დღეს ვეძახი შვილს, Niko, Nikush, Nik. ჯერა ჩემი შვილი დაუძახებს ჩემ შვილიშვილს და როცა წავალ აფერისტი მამა მყავდაო, არტისტი. მომიხსენია შვილიშვილის მამა. მართლა ასე ფიქრობთ თუ ეს? ალბათ, ეგრე მომიხსენია. რატო ბევრი სხვა რამე თქმა შეუძლია? არა, ნუ ხო სიკეთე იგულისხმება, ხო? ეხლა უიმე რა კარგი მამა მყავდა რაღაც ისეთი და რა აფერისტი იყო, ამაში სითბოა და სიყვარულია, რა ვიცი, მე მგონი. სხვათა შორის მე გამლანძღეს ნათესავებმა, რომ რა არისო ეს მამაზეო ეგრე თქმაო და ნუ ვინც მამაჩემს არ ეწყინებოდა ყოველ შემთხვევაში. დედა გათხოვდა დედა მას შემდეგ რაც мама დაიჭირეს. არა. არა, არ გათხოვილა. მას მერეც არ გათხოვილა, როცა დაშორდნენ. საერთოდ აღარ აეწყო მათი ურთიერთობა, როცა ციხიდან დაბრუნდა. არ ვიცი, ეს რისი ბრალი იყო ფაქტია და მერეც არ გათხოვილა, ეს არნიშნავს რომ რაღაც მერე მთელი ცხოვრება ერთგულებას უნახავდა და უშვათ, ხო? მაგრამ ის რომ გათხოვდა და კიდე შვილი და არა. მე მაინტერესებს, როცა мама დაკავებული დაჭერილი იყო ამ დროს კი. ამ დროს რას დედა მოგიყვათ ამის შესახებ, რატომ დააკავეს мама? თუ მას შემდეგ რაც мама გამოვიდა. არა, მაშინ არაფერი არ მოუყოლია რატომ და როგორ და საერთოდ მერეც განსხვავებით ცხვებისგან, ვინც ციხეშია თუ როგორაც ციხეზე ვინც იყო და მე ამით მთელი ცხოვრება ამაყობენ. мама იშვიათად ჯეჯი იშვიათად ყვებოდა რაღაც ციხის ისტორიებს. თუ ეს რაღაც საჭიროებას, ну, როგორ საჭიროება თუ მოითხოვდა, მაგრამ ну, რაღაც იხსენებდნენ და უშოთ მეგობრები, მაშინ ისე ორი სიტყვით არ უყარდა ამის აფიშირება. კი, არ მალავდა უბრალოდ ამაზე ახლა შვილთან ლაპარაკი. არ უნდა, დარჩა, ну, ბუნებრივია. შვილები ჯეჯი უკვე წარვადგინეთ, ანასტასია, მივესალმოთ მას. ეს ორი შვილი გაკავშირებთ ეკასთან, იჟარაძესთან. არის ისეთი რამ კიდევ რაც დაგრჩათ ეკასთან? ან თქვენთან გაქვთ, მაგრამ მეტი რაღა უნდა იყოს. ანუ რა გძნობას გულისხმობ? არ ვიცი რას გულისხმობ. მე საიდუმლოდ ვტოვებ, თორემ ვიტყოდი. არა. ან თქვენთან დაგრჩათ და გაკავშირებთ მასთან? არა. არა, სხვათა შორის ამას წინათ იყვნენ ჟურნალისტი, სამნი მოვიდნენ მას. თანაც და მკითხეს რომ აი ერთ-ერთი ლექსიაო თქვენი, რომელიც ეს უცნაურად იწება, ამ წიგნში არ არის, რომელიცო პირველი ასოებიო შეადგენენო გვარს და სახელს. აკროსტიხი ქვია მეთქი შვილო მაგას თქო და მე რე აკროსტიხი დაწერა, არა უშავს ჟურნალისტია და რა მოხდა რო არის. ხო და მე გაბრაზებული ვარ ჟურნალისტებზე და ამიტომ დაგეთანხმებით. და
დაი მიგივემ კითხა რომ არ დაგჭა თუ და როგორ მეუთხარი რას ქვია მე 6 წელი ეკასთან ერთად ვიყავი და მე 12 წელი მას მე ნინასთან ვარ და ეხლა რას მეუბნები შეურაცხყოფას მაყენებთ მეუთხარი ამით რომ რა გინდა თქვა რომ მე ანგარების გამო ვარ ნინასთან თუ ეკას ჯინაზე თუ რა და უი მართლა მე კი არ ვიცოდი რომ თქვენ კიდე ყავთ მეუღლეო ბევრი ცოდნია თქვენ შესახებ თუმცა მე მაგ ჟურნალისტზე უფრო მეტი ვიცი ის რომ ორი ხალი გიყვარდათ და ორივე ორი თუ ყვარდა დაში არა თქვენ სადღაც ისე წავიკითხე სულ სამხრივად მიყვარდაო და ორ შეყვარდი და ორივე ცოლად მოვიყვანეო დიახ ხასე იყო ამდვილად ისე სულ შეყვარებული ვიყავი საბავშვო ბაღიდან მაგრამ სამხრივად მუდამ აი სადაც ნახე რომ შეყვარდი და დავავლე და ცოლად მოვიყვანე ეკაზე ლექსიო ახსენეთ. მე მე ყოველას ჩვენ ეჭვის უფლება გვაქვს, მე ხომ იმიტომ წერ როგორც გვინდა ისე მგავი, ისე გავიგებ. სხვამ გადაყლაპამზე შეიგრძნო მისი ეშხი, როგორც ჩვენ ერთხელ მე შემომიტყვე შენში. არა და არა მარტო ეკას არზე უარი, ეს არა ისე რომ უბრალოდ ვერთობოდი 7 თუ 8 წელი საკმაოდ სერიოზული მომხმარებელი ვიყავი და მთელი ეს ტანჯვარაც ამას შეეხება გამოვლილი მაგ, მაგრამ ერთჩვენიერ დღეს მივხვდი რომ აღარ მსიამოვნებს უბრალოდ და თქვი რო არა და ეგრე არა. ისევე როგორც რაღაც ქალებთან ურთიერთობაში ერთ მშვენიერ დღეს თქვი რო არა სხვა ქალი არ მეყოლება ნინას გარდა. და არ გიღალატიათ მას შემდეგ? არა, ეხლა ის ისე არ არის რომ რაღაცა ბევრი ასეული წელი გავიდა. და კაცებზე დაგჭა ერთი სათქმელი უარი და მასმერე, მადლობთ კოტე. მაგრამ იმ ზოშენკოს მოთხრობასავებითაც არ არის, რომ მას დავიდავნები 1 საათი არსო, 2 საათი არსო, ეგრეც არ არის. ეს ისეთი გადაწყვეტილება აქვს ამდენო მიხვიდე რა. ღალატზე და არ ღალატზე რაღაც ფიზიკურზე არ არის მარტო რა. საერთოდ ხო არის რომ თუ გაიფიქრე უკვე უღალატე თუ რა. უბრალოდ მე მივხვდი რომ რის გამო უნდა ატკინო როცა ადამიანს გული ტკივა, მაშინაც როცა არ არსებობს ეგეთი ფაქტი, მაგრამ შეიძლება რომ თავში გაივლოს, ხო? ადამიანს რომელიც სიცოცხლეზე მეტად გიყვარს და მის გარეშე არ გინდა საერთოდ სიცოცხლე. ესე იგი მაშინ ხო რა თქმა უნდა. მაშინ რატო აკეთებ? ნუ აქამდე უნდა მიხვიდე, არ ვიცი, ამას ასაკი ჭირდება რაღაც. რაღაც კონკრეტული ფაქტის გამო არ მომხდარა ყოველ შემთხვევაში. თქვენ გაქვთ თქვენი შეხედულება თბილისზე, ქალაქზე, რომელიცაც მე ერთი სინაში ვამბობ, რომ ეს მარტო. რომელიცაც მე ვგიჟდები. ერთ-ერთი შემთხვევა ჩემში. რა თბილისზე? თქვენი ლექსით, თქვენ გამოთქვით თქვენი შეხედულება, რას ფიქრობთ ამ ქალაქზე, თბილისზე. რომელი? ეხლა მე მოგასმენინებთ. ჩემს ქალაქში არაფერი მაოცებს შუაღამეს მზის სხივიც თუ მაკოცებს აქ ხომ შავი საყვარელი ფერია აქ შენი ძმა თურმე შენი მტერია აქ არ ხარობს თავდაბლობის ნარგავი აქ ტაძრებში შეიტანეს ნაგავი აქ სიზმრები აღარ არის ფერადი აქ ღალატი გახდა მრავალ ჯერადი აქ სიყვარულს ჩაგითვლიან ბოდვაში აქ ხომ ახლა ბოზობა მოდაში აქ გესევა მათხოვრე მის არმია აქ სიყალბე უმთავრესი შარმია აქ უნიჭო სიმღერები ხიტია აქ ბებერი ალაზანში კიდია აქ პოეტებს გაურბიან მუზები აქ გესურიან თუ არ წაიკუზები ჩემს ქალაქში ყველაფერი მოსულა აქ ჯამლეტამ ჯონდო დაავსა ეს ლექსი არ არის ახალი დაწერილი. შეიცვალა რამე თუ ისევ ასე ფიქრობ ამ ქალაქზე? არა, ამას რა შეცვლის? ამას ხელისუფლების ცვლა არ შეცვლის. რა შეცვლის, ეგეც არ ვიცი. ჰამლეტის როლი დაგჭაც საოცნებოდ? არა, დიდი ხანია, არა. რაღაც რო ჰამლეტია. მე ჩემი ჰამლეტი ვითამაში უკვე ჩემთვის. რა უცნაური არა, ამდენი როლი გაქვს ნათამაშები, ამდენი ლექსი გაქვს დაწერილი და ხალხს დაამახსოვრდა შორენა ბეგაშვილმა რო გაიხადა. ხო. და რეკლამა. მე რა რომ ზამთარი. ეს აი ეს ჯადო აქვს ტელევიზია. ტელევიზია მაგიური.
მე მინდა გადავდე თქვენს ახალ კრებულზე. თუმცა მანამდე მინდა ბატონ კოტეს ვკითხო. ბატონ კოტე, არ ვიცი, ჩვენ ხო მითების მოგონება გვიყვარს, ეს ბევრჯერ მითქვამს უკვე ამ გადაცემაში. ამბობენ რომ მას თითქოს საერთოდ არ უნდოდა საკუთარი კრებული, მისი ინიციატივა არ იყო, ამ შემთხვევაში საკუთარი კრებულების გამოცემა, მისი ცოლი იყო, ხო? სწორად ვიცი, ეს ინიციატივა. ცოლი და ძმა. და ძმა, თუმცა თქვენ იყავით ერთ-ერთი ის, ვისაც პირველი ლექსი განახათ. კი, ნამდვილად. მეც ტრავს საერთოდ ჩემი დამოკიდებულება ლექსების მიმართ იყო რომ ამ ლექსებით მე ვიღაცას ვეძებდი რა პრინციპში აი ირაკლი ჩარკვიანიც ესე იყო ეთავიდან რომ მომეწონა მისი ლექსები და უბრალოდ არ მომერიდა და მივედიდა ამ შემთხვევაში მე და ნიკოცა ესე შევხვდით რაღაც აბსოლუტურად განყენებულ განყენებულა ნიკოსთან იყო სახში, მაგრამ ნუ რაღაცა სვავდით, ვიღაცები სვავდნენ, მე აქეთ გამოვედი რაღაცას. არაფერი არ ხდებოდა, სალექსებოდა, ის არც დაგეგმილი მქონდა, არც არაფერი. უცებ ნიკო გამიყვანა და რაღაცა ლექსი მითხრა რუსულად, სხვათა შორის. პრარვეომისა. რომელიც ძალიან მომეწონა და მომენტალურად ვკითხე მეთქი რა, ვისი ლექსია მეთქი და რომ მითხრა რომ ჩემიაო და რომ შევხედე და მივხვდი რომ მართლა მართლა მაგისია ხო. აღარ დამიწყია ის ზედმეტი ისა ეგრევე ვკითხე კიდე რამდენი ლექსი გაქმეთ გაზერილი. ნუ რაღაც აღმოჩნდა რომ რუსულად 3 და ქართულად 4 თუ რაღაც. სავარაუდოდ ის ლექსები ხო და აი ხო? მე იმ პერიოდში მქონდა რადიო. ნუ რადიო კი არ მქონდა, ნუ რადიო იყო შესაძლებლობა რაღაცა რადიო რომელიც მე-16 სართულზე უნავსულიყავი ლიფტი არისო და არც დენი არისო და ხალხი ისრო და თუ რაღაცა საშინელი დრო იყო. ხო და მეუთხარი, აბა წამოდი მეუთხარი შენ და ჩემთან ერთად და აი ეს პარასკევი გობით იყო გადაცემა და ნიკომაც ხო ჯერ თავიდან ფიქრობ რომ ხო არ მაშაყირებს თუ ხო არ რაღაცას ისე ხო არ ვიზახიან მართლა მომეწონა თუ არ მომეწონა იმიტომ რომ თვითონაც რაღაცა ისე იყო მაგრამ რა მომეწონა ხო რაზე გავგიჟდი რომ მოვედით მოვიდა პარასკევს რაღაცა ახალი ლექსებით მოვიდა რა მოკლედ და მე შემწყვა იმიტომ რომ ავედი მე უკვე რაღაცა უკვე იმ პერიოდში დაწერი აი ეს 3 დღე არ მქონდა და ფერი დაწერილი და არ მithkuya ნიკოსთვის, მაგრამ მეთქი ჩატლახი ბავშია მივხვდი რა. აი ეს არის ალმანახი, ჯერათ თვალით არ ნანახი. პოეზიის ალმანახი დავარქვით. ძალიან პატარა ტირაჟით არის გამოსული, აქ არის ჩემი ლექსები თავიდან და შემდეგი არის გაგანახუცრიშვილი, სხვა შორის ფიჟეროა აქ, დათო ერისთავი ერთი ლექსი. და აი ნიკო მაგალითად აი სათვალე, თუ აიკეთია სათვალე, ბრმა ვარ ჩათვალე. აჰა, გალექსა. როგორ მომწონდი, როგორ ღმერთმა გადლება მომცეს, შენ შემომხედე გოგო და შემეკითხე ვონცეს. როგორ მინდოდი, როგორ შენით გამეხსნა მადა, შენ გაიკვირვე გოგო, მითხარი ტაკინა და როგორ მაგზნებდი, როგორ კიოდი რახმით, აუ, შენ მომეფერე გოგო, მითხარი ფაქმინაო. როგორ მათრობდი, როგორ შენს გამო გული ფლიტე, შენ გამიღივე გოგო და მითხარ წავალ ბითე. როგორ მჯეროდა, როგორ მეგონა მედე გვერდში, შენ მიმატოვე გოგო და თქვი არივე დერჩი, პატარა ცელკო გოგო, როგორ მიყვარდი, როგორ სიყვარულია ლოტო, შე ჩემის პოლიგლოტო. ბრავო.